სალამ მეგობრებო, მე ელო ვარ და თქვენ იმყოფებით ჩემს YouTube არხზე. როგორც აღმოჩნდა, უმეტესობა თქვენგანს ჩემს კონტენტს შორის ყველაზე მეტად რეაქციები მოგწონთ, შესაბამისად, ვიღებ მორიგ რეაქციის ვიდეოს. რამდენიმე ადამიანმა დამიკომენტარა, რომ დაარეაქთეო მოსე ივა versus თოვლი მაიკლის ბეთლიო და შესაბამისად ვარეაქთებ, თან მეც ძალიან მინდოდა ამ ბეთლის ნახვა და ამდენი ხანი თავს ვიკავებდი. კიდევ რისი დარეაქთება გინდათ, ეგეც დამიკომენტარეთ და ამ ვიდეოს შემდგომ გავითვალისწინებ და მეც თუ დამაინტერესა აუცილებლად გადავიღებ. ხო, გამომიწერეთ კიდევ, დაალაიქეთ ვიდეო და ეხლა დავიწყოთ. ეს არის Flow Flow Fest-ის B2B Season of Battle-ი. შევქმნათ ხმაური! პირველი რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარცხნივ! ბიჭო, ბიძამისი იცი ვინ არის? ვინ არის? ვინ არის? აა ქუქუ ჩემი სტილი უინტერშია თითქოს Y2K. ჯიმო მიპასუხე რატომ შემახვედრე ორ გეის? სამათხო დაძრეულია ეს ორკესტრია თუ ფეი. ჩემი flow დაგაპრიხოდებს დაუღრცახე cocaine. ეს თამაშია wordplay, ხო მე ისეთი თეთრი ვარ რომ გამოკლებ და Colgate. ეს ფანჩებია ბიძური და შავი როგორც ბამბეი. თქვენი ყლეობა პროექტი მოხოდეთ, მაგრამ ოკეი. ვერც ერთი თქვენი შოუ ვერ დაუდგება და შევარ. ვფინავ ამ რიგზე ვიკბინები მზიკი ვიშიგნი მახჩამი და რა ისე ზონი მიგაგბიჭა შენშია ცეცხლ არასდროს არ მინახავს ალი შენ გადაკარგული ხარ საოცრებების ალ კანონში ალისას უკან წყემალი შენ ჩვეულებრივი ხარ აუთენტური ვარ სპიტი მოთხარ სახეზე გაქ ეს საინტერესო და უცხობითია ძალიან, უბრალოდ ის არის რომ რაღაცა vibes ბოლომდე ვერ მივყვები და ეს ბზიკი ვარ შინაგანი გიკბინა რაღაც ანუ ჯერჯერობით მაინც და მაინც არ მომწონს. ტიპია სკინი ეს ტიპია ჩამი ეს ტიპი მყავს ჯიბეში ეს ტიპია გვამი ეს ტიპია ქრიბი ჩვენ ვანათებ ღამი გილიოტინე ვარ შეყავი თავი ეს თოვლი გაკინავს მე მოგიტყამ გვანდებს ისტორიას რა შენ ვერ გადაწეყავ თქვენ უბრალოდ ჯერ ვერ გამოხვედით ან პირაქს ერავთ როგორც დანი. გავიკითხე ივას არავინ იცნობს უბანში. სენაკში ვიჯექი საკანში შენი ჯექი სახლში. ჯერ ბანის აჯვავდი და მერე შეუძვერი ტრაკში. ხო და მოგიტყან შენი დედა მოტყივლი ფანში. არა კი ვარ ეს თავში. ისე ჩვენი პირველი ბეთლი ჩატარდა ლავბარში. ის რაუნდებიც იყო ჩემი დაწერილი მან. Facts. ყველაფერი რაც გაჭა მე შენ აგესახა ჯანში. ეს ამხელაც მიმგროვა მე ვერ ჩამეტევა კანში. რუსულად ივა არის ტირიფი აფთიაქში მუშაობდი ვერ მოხოდე ლირიკა. კოდეინის ხოდი გქონდა რად გინდოდა PVP შენი ბოლო მაისს ყოველთვის იქნება კლინიკა. ინსულინის შპრიცი დაგიკარგე და შენ მოკვდები რადგან დიაბეტი გაქვს ცხოვრება ვერ გაქვს ზღაპარი. დაბადების დღეზე ლუზერს ტორტი ვერ უჭამია. ანუ ძალიან მეტკინა ეს ლაინი, იმიტომ რომ აი ინსულინთან პრობლემები ძალიან რთულია და ნუ მესმის რომ ფანჩია, მესმის რომ დაცინვაა, მაგრამ ანუ არ ვიცოდი ივას თუ დიაბეტი ჰქონდა და ვწუხარ რა ძალიან ცუდი ამბავია და ყველა მიხედეთ თქვენს ჯანმრთელობას მეგობრებო და ბევრი შაქარი არ მიიღოთ. მეც შაქრის გარეშე ვცდილობ ცხოვრებას და ძალიან რთულია, ვიცი, მაგრამ აუ, რა ცუდი ლაინი იყო ღმერთო ჩემო. აქე თოვლი ბიჭო გეტყვი შენ შაქარი. და ამ ტიპს, ანუ, რა ქვია, მაიკლს სიმელოტე უფრო უხდება, ვიდრე თმები ჩემი აზრით. ვიტყავ რა გიხარია, კლე ხარ საქართველოსთვის შენ ვერ შველის გახარია. გოგო თეთრი ტკბილი ხარო და რაც ჩემი ბრალია. დღეს მე მქვია დიაბეტის ნაჩიტი მკვდარია. ხომ გინდოდათ ფანჩები ხო და ფანჩები განახეთ. კაზინოს თუ მოხოდავდი დაექმევდი დიაბეტ. მიამბეთ ვინმე მამორს ბეთლი ვისთან მიანდეთ. შენ ისეთი მრგვალი ხარ ცუკნები ვერ გაზიანსეთ. აა Yeah, სამედიცინოზე სწავლობს ეს ყველი თუ არ იცოდით არის ალბინოსი ინდოელი. ჰაბიბი მოდი გელი. წითელ წერტილს გადებ შუმზე B4-5 სნაიპერი. გეტყვით ეხა რა, ძირითადად ერთი და იგივე საკითხებზე იყო ეს ფანჩები და რაღაცნაირად თითქოს ვერ იჯდნენ სწორად ბითზე რა, ბითი ცალკე მიდიოდა, ესენი ცალკე მიდიოდნენ და რაღაც მომენტებში ასევე მაიკლის flow და მაიკლის ბაზარი, ნუ სიტყვები არ მესმოდა, ვერ ვგებულობდი რას ამბობდა კარგად, აი თავიდან უფრო. ეს დიაბეტის ამბავი კიდე, რავი, ნამეტანი მოუვიდათ თქო, ესე მგონია. რაღაცეები ალბათ უნდა დავტოვოთ ისეთი, რაც არ უნდა ვახსენოთ ბეთლზე, ნუ რავი, კაი, გავაგრძელოთ. პირველი რაუნდი! არტისტები, ჩემგან ხელმარჯვნივ! ბათუმს გარეთ ფინალს აღარ აქვს მუღამი ძველი, აბა რა მუღამი აქვს თბილისში ვტყნა უკრაინელი. მეთქი დავუდგებით მარტო გოუთ რეპერებს, ჯორდანები გვინდოდა და მაიკლები შეგვტენე. კაი რა მაიკლას უხლეზე უნდა დაიკლა. დავაბიჯებ თოლს როგორც ციმბირული ლაიკა. მაიკადეს მაიკა ნაიკი და რაიკა და მაიკთან დგას საიდან ეს ფლოუ როგორც შავი კატა დაიდგა. ჰაიდა ვერ ისწავლე ჭკუა არ დამიყენოთ MC გამოყლევებული თუა. მეტმოსე არის ბუა და ვინც არ უნდა ყავდეს ოპონენტად რომ მომენტა გადავაზრავს სკალპებს როგორც კეჩუა. მე შუა ვარ მათ და ვეუბნები ორივეს ჩამოთესლებული რუსი ვერასოდეს მომიგებ მოგირებ მივუყვები წმინდა მთაზე. ანუ ძალიან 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 კაი ლაინი იყო ეს და აი დიაბეტის 900-ვე ლაინს ჯობდა. წევს რომ მთელი ეს დრო ეპისტოლე წავუკითხო კორინთებს. მე ვკამათობდით, მაგრამ კაბა გოლი არ ხარ თანატოლი, რა გასაყოფი ჩემთვის გასათოფი ორი ქალბატონი ხუი მაიკლა და სერგი სლაბატოლი და დღეს გოლები გაბა ამ მოედანზე გადავარდება და მოიტანს ეს ფანები დგანან ამ ტრიბუნაზე დაბაუნსობენ ამ გიჟი. მე ვარ ქანიე და თქვენ ხართ ჩემი ორბიტა. შორიდან ავწიე მოშპიტი და შიგნით ოპონენტი მომიკვდა. მოიცა ჯერ თრევისა მოვიყვან სფეროს ფორმიდან რომ დატრანსლეითებული რუსი ემსები მოგიტყნა. იო, პირველი ბეტლი ბენტუსა მაიკლა მაგ ბეტში ვაფშე როგორ მოქცეს ხმა? სკაისთან ბეტში გული მჯეროდა ეს ჩემი საქმ მაინც გარი თმავს, მაგრამ რა ხდება ძმა? ეს დედა მოტყლული მანდაც იგივე ხდება. დამივხვდი რა შვება ეს ჩემი სამაიკლას ბარები თურმე რუსულად ირითმება. ხალხი მithოვდა და მაგის გამო აქ ვარ ისევ. რა თმინდა სერგი კულიჩი და მიშკა აფხაიძე. მგონი ხართ რობოტები ვერ ხვდებით რომ ხალხი დაგცინით. დღეს ორივე უნდა და კოდოთ სანამ გაბაგავს ტვინი. შუშა მინდა ამათი მე გამადიდებელი მეტი გამედები მინდა მერე დამაწინებელი ორი მაგარი რეპერი მათი გამოსწირებელი ჩაყარე გაყარე მე ვარ მათი მონაწილებელი მერე ამატირებელი ბიჭი მაგარი რეპერი არის აუცილებელი მოდი დაუჭირე მიდი გაუკეთე გაუკეთე გამაყუჩებელი მიდი დააბიჯე ზადასერი დაუბიჯებელი. შეფარულად ლაინებში ბასობს იმაზე ბიჭო ჯერ წერა ისწავლეთ სანამ გადახვალთ ყირაზე. აქ დაენძრიეთ ბედზე მოდით მერე პირში იბაზეთ. მოკრივე მუშტები რომ დაგამჩნიოთ მაკლე სიფატზე. მე მგონი მას ესე ეუბნებოდნენ ხოლმე და შენიშვნას აძლევდნენ ყოველთვის, რომ რაღაცა fast flow-ში გიჭირს ხოლმე და არ გყოფნის სუნთქვაო და ანუ ეს რა იყო ერთი ამოსუნთქვით რა გააკეთა ტიპმა შოკში ჩავარდი ჩვეულებრივად აი slay. იქ სადაც უნდა ჩამეჭირა ხალხი ყვირის მოსე ამა motherfucking leader. მოვუჭირე ქვას და მართლა წვენი გაუვიდა ისედაც თეთრები იყვნენ და სუფერი წაუვიდა და ვფლიდა. და მიდის პინკი ვაფშე და მაგ მათზე და მე ვიცი აქვე მოუგე მისაბაძი ბრაზერჰუდი თქვენი სად არის თორე ჩემი ქრიდით გაჭრით ყელს ეციო აუდიტორე. ესე უნდა ბეთლი ბიჭო. That's my fucking დიაბეტი და ინსულინები კი არა. მეორე რაუნდი. ცვეტში, ანუ მე რა ვთქვი რა დიაბეტი და ინსულინი. მთელი ნახევარი რაუნდი ჰქონდათ დიაბეტზე და ტიპებმა გადაუარეს ჯერ რუსობაზე და ანუ მაგაზე ჩაჭერით მოიგეს მარტო, მაგრამ იმდენი ფლოუს ცვლილება იყო, რა ფასთ ფლოუები ჰქონდათ და ამ რაუნდში ცალ-ცახად 1000 თავით აჯობეს მაიკლას და თოვლის. გავაგრძელოთ. როგორც დუეტი რაღაცა კარგად შეთამაშებულებიც არიან თქვა, ეგრე მგონია და თქვენ რას ფიქრობთ აბა დამიკომენტარეთ. არტისტები, ჩემგან ხელმარცხნივ! What the fuck? ისევ ამერია ხო? Safety security შემეშალა ეს თქვენი რქიანი აიდოლი. ვიღაცას გოუთი რო გონი ხარ როცა ხარ უბრალო კაზიონი. მოსეს რო გახადოთ მაისური იმდენი ბანჯღლი ეგ ტიპია კავიორი. დაფრინავს პლანეტებს შორის ტრაქში აქვს პლიტა 102.0. ჭკვიანი ქერა ვარ დებილი ქერა ხარ ბაზარი არა ამ ეს ვარ ამ ფერის. ვოლტივით მომაქვს ეს პანჩები თქვენამდე და უნდა გაჭამო 100 ამპერი. თქვენ უეჭველი ხომ გაძრო ბითი ძალიან კაია. პანჩებს იმაზე რომ ივავა ოღონდ იქსელი მე გებრიელი ვარ ცივი სასმელი შენ უბრალოდ ქილა ხარ თაც არიელი. Back the fuck up, shut the fuck up, ყვერო მეტროს გასასვლელში არ გამღერო შეგაქანებულო თაც მიდელო ხომ გინდოდა ჩემი ბანდოლერო. ეს გილია ვარ ტივი ქილია ის ტიკუა დიდია ვერა ამტარი. ამათი ქიმია ამოფხე კილია უბნების გალექში დავწვარი ალ. ერთ მოატყვე მოატყვე მივეცი პას. გავიტანე გოლი ეს მე კი არა ვარ ივა იქსელი ეს უბრალოდ ივა არა ხიდი თოვლი. მოიცა მოიცა ვიღაც. რაღაცას მახსენებ. რომელი ეს? ალადინია მგონი ამ ბაჭვიან ხალიჩას შეახდი ეხლა ეს ბედია თქვენია საფრენი ზოლი შენ ბედი სამი არა უფრო მოლი მორსია ტრაკიანი მონიტორი დაინძრა ვერ გაკაშავს მონიტორინგს პროცესში გადაეწვა პროცესორი. თუ მეტყვი მელოტი ვარ გვარდიოლა. ჩვენ არ გვაქვს მატჩი მაგრამ 3-0 მოსე ნუ დაიგრუნზე გაგდის მოლი გაგვევა ძალიან ბევრი კორტიზოლი. ია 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 ნახე ეს მოსე რა რბილია. ეს ამის ბანღებში ტილია. ყველაზე მარტივი ქილია. ია ია თუ გონია თოვლისა ვინი გაქვს? მოგიტყან. პირველი რაუნდი იყო ივას ინსულინი და დიაბეტი, ეხა მოსეს ფანჯგვლები, ანუ თემა აქვთ ხო ტიპებს არჩეული რა და მესამე რაუნდში არ ვიცი, იმედია კვას სიმელოტეზე არ დაიწყებენ, ან რავი, ვნახოთ. ამბიცია. მე ვარ ის ვის დაბრუნე პირველ პირში სტილი და ისევ ასე ვაკოა, მაგრამ შენ ის ხარ ვისაც ეზონი კი არა თავი ვეღარ მოაქვს. მე ვარ ეს რეპერი ვარ ასო დაგადე PVP-ისთვის თაობები ავზადე. Come with me. Hail Mary, eagle run quick see. ანუ გარეთ რა, სოფელში ვარ ხალხო. ანუ რა თაობები აღზარდეს, მართლა ვერ ვიგებ. ეს მაიკლი საერთოდ ახალი ტიპია როგორც ვიცი და ერთი წამით რა ბოჩოლა დამაცადე ვლაპარაკობ ხო და ეს მაიკლი ახალი ტიპია საერთოდ და თოვლი კიდე რავი, ნახევარფინალამდეც მე მგონი არასდროს არ მისულა და რა თაობები აღზარდეთ უკაცრავად მეგობრებო? What do we have it now? ეხლა მართლა დაგეძრა. ლა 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 ლა. ვის ვის სტილს და ჟონალ ფუსი გეგმით შევდივართ ჩამდე ღუზა. რამდენი თესლობს მარე ვერ დის სტილს გადავკუზე თქვენი მუზა. პედერასტო ინდექს მუტლავს სანამ არ შეგაყვარებ მუტლავს. დამათე ცეცხლი ამ სცენაზე და ეხა ლიჩა შეიტრუსა. ია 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 ნახე ეს მოსე რა რბილია. ეს ამის ბაჟღლებში ტილია ყველაზე მარტივი ქილია. ია ია თუ გონია თოვლის და ვინი გაქვს მოგიტყან ყველა ამბიცია baby boy. ხო, რავი. რავი ხალხო, აქ მე მოსეს ფანჯგვლების მეტი ლაინი და დაცინვა არ გამიგია და თქვენ თუ რაიმე გაიგეთ დამიკომენტარეთ და რავი ეხა. ნახოთ მეორე რაუნდი რა იქნება. ამათი რაც დარწმუნებულად უკეთესი იქნება. მეორე რაუნდი! არტისტები, ჩემგან ხელმარჯვნივ! არ ვიცი თქვენთან როგორ არის, მაგრამ აი ხა საღამოობით ძალიან ცივა და დღისით ცხელოდა და დავიწვი. ხო, აი ესეთ გაურკვევლობაში მიწევს ცხოვრება, მაგიტო ვარ შეფუთული იდეაში და რაიმე გამოსავალი თუ იცით, მითხარით თუ შეიძლება. იმიტომ რომ ჩემი ორგანიზმი ძალიან დაბნეულია ამ ყველაფრის ფონზე. გავაგრძელოთ. Conquer. Let's go. Yeah. ვერ ხვდები დღემდე ეს ემსები რატო დგანან ძეს კი რა არის მათში? არა აქვს ფანჩი არც ბარი არ არის გრამი ტვინი არ უდევ თავში. გააძრე წესიერი მე და მოსემ რო დავტოვოთ აგონიაში. მე არ მინდა ესენი მე მინდა ჩემპები მაიკლა გაირჭეთ ტრაკში. რამდენიც არ უნდა ეცადოთ, ვერასდროს იქნებით წამყვანი ემსები. შენ ქვევით არავინ იქნება, როდესაც ზემოდან გადმოიხედები. ამ ემსებით კვებას ვერ ვეშვები, კომბატში ბარაკა გამომდის ეშვები. მინდოდა ნამდვილი ომი და კვლავ ინდებურად გამოყარეს ცოცხალი ლეშები. ლირიკა ფანჩი მაქვს დიდი მარაკში და ვიცი თამაში თითქმის ყველა ბარში ეს სტილი უბანში არ იყიდება შინ და იყრის ამ თავში არის ის ქარქაში იო დამაწყვიტე შენი ჯონი. აუ, ძალიან კაია ხალხო, უბრალოდ რაღაცა მოსეს შევღონდი. ძალიან კარგია ხალხო, უბრალოდ რაღაცა მოსეს აგრესიულობა მაკლია და ანუ მარტო მე მაკლია თუ თქვენც გაკლიათ თუ ანუ რაშია საქმე. KG yo როცა აქ არის IBAG yo განა მოვიდოდი მარაქეშში yo თავზე დაგაბიჯე ჩემი სტეიჯი yo. ნახე რა ენიმალითი განახე, ორივეს ერთად ავაცალე სახე. აღარ შეუძლიათ ფეხზე რო ადგენ არ ახსენო არცადაც მე რო გავლახე. ჯექსივით ფოლადის ხელები მყარი, მომწყანია აბორიგენების კლანი. ფუჭინი ჩემია ველების კარი და ხმალი მაქვს დავშალე ყველა საბჯარი. მე გეჩქარებოდა უბედურო შენ უბედურო შენ ვერ გამიძლევ შენ რიტმის გარე შენ ვერ მომიგებ მე ნახე რა დავდე გადაგატარე ნანა გენ ნანა გენ ნანა გენ. ვერა და ვერა ვერ გადამატენა მაგენა მან ერა შავი პანამერა მერე რამე ნელა ვერ დავალაგე და ველაპარაკე რაც უნდა და. დამეწერა მე. რომც იყო ჯონი კეიჯი ან საბზირო, იცოდე ეს ფეხლი ჯოჯოხეთია. ვერაფერს ვერ დამაკლებენ ეს მორიელები, მე თუ ჰანზო ჰასაში მქვია Get over here. დღეს თოვლი ვერ მომერია, შიბას უკვე შია. ხილაკებს ვაჭერ ქვებით უკან წინ წრეზე ოთხივე კუთხეში ეს უკვე ფატალიტია. და ურო უნდა გადავანადგუროთ ვიბერძები და კუროთება ტაბუ და ბოლო თოლში დამანაკებულები ვით უნდა ვაბიძურ ჩემი გათამამებულები ვით უნდა ვაინდ ბეჭედი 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 თითზე და ესეთი ემსები ვერ ვღები ისე და ზეზები დედები გაუშვი ზეზე და აპლოდისმენტები გაგმობეფინება დინება. აქ მე მგონი ცოტა მოცე ბიცი აცთა, მაგრამ არა უშავს. ვერცხებიან ისევ მოდიან, ვიგერიებ ისევ მოდიან. ვიცავ დედამიწას სამისგან და ეს Mortal Kombat-ის ბოლო სტორია. დღეს უნდა გავაცნო მასა საიბოტი იზი მოუდი და მგონი აქ ჩვენ დავიფყარით ეს playground-ი სათამაშო კონსოლი Sony-ია. ხილიზე ბედზე დავაგენერირებ შედევრებს მე. შემდეგი შედეგი შენ მეგებები და მე რეიდენი ვით შევაქრე მზე. ავდივარ ზეციურ ტაძარში მთაწმინდაზე მე დიტირებისა შავი დამზე ჩემი ელვები ხატია პალიტრაზე ვარ მე რამდენე რაუნდი თავი თავზე. მოვიწყე სამოთხე გონების წყვდიაჩი ემსებს ვაკვირდები შორიდან. ერთ-ერთი ყველაზე ტოპ ვორიორი დგას გვამებზე PvP ზონიდან. სანამ დრო იხელთ ეს მიხვდნენ მათი გახარების ბოლოა კორიდა. დღეს დაბრუნდით ცელით ხელში თქვენ კი ხვდებით თქვენი სიკვდილის დრო მოვიდა. კარგი რაუნდი იყო, ყოველ შემთხვევაში იმათ რაუნდს ძალიან ჯობდა ისევ. უფრო მეტად ფლექსაობა იყო, ვიდრე იმათ, ანუ თოვლის და მეორეს რა ქვია, სკაირესი, არა, თოვლის და მაიკლის მიმართ დაცინვა და ფანჩები, უფრო მეტად ფლექსი იყო. მოსეს ფასთ ფლოუები ძალიან მომეწონა, ივა რაც ივა მომისმენია ივასთვის. აქამდეც ხომ მომისმენია ივასთვის და ეს ცოტა რაღაცა განსხვავებული ლაინები იყო, განსხვავებული კონსტრუქციები იყო და თავიდან კი მეუცხოვა, მაგრამ მერე რაღაცა მომეწონა ხო და საბოლოო ჯამში ამათი რაუნდიც მომეწონა, მიუხედავად იმისა, რომ რაღაც მომენტში ბიცზე აცდენა ჰქონდათ, მაგრამ არა უშავს, მეორე რაუნდიც მოიგეს. გავაგრძელოთ. მესამე რაუნდი, არტისტები, ჩემგან ხელმარცხნივ, ჩარტე ზიკო სწრაფად. აი. ვა. არ ვიცი, უბრალოდ მე ფინალში რო ბითები იყო, მაგათ ეს ბითები მირჩევნია, რაღაცნაირი ისეთი ცოტა ექშენ ბითებიც იყო, განსხვავებული, ანუ ესენი უფრო ექშენია და განსხვავებული ამბავია და რაღაცა უფრო კაი ვაიბის არის ვიდრე ფინალის ბითები და რავი, თქვენც ესე არ ფიქრობთ? თქვენ როგორ ფიქრობთ, რომელი ბითები უფრო მოგეწონათ? ბეთლი იყიდება ვიღებ წილს, თქვენი ჰეთ პირში მე ვისვრი სტილს, დანზე საშიში დეტროიტი ვერ არის, ამიტომ შევესი მერვე მილს. ინდუსტრიაში ვტოვებ ნაწილს, მე ვცხოვრობ ფილმში, შენ უყურებ ფილმს, ამიტომ არ მჯერა ამათი ნარნარის თვალია, თვალის სიკვდილი ტკბილს. ამათი რეპი არ ღირს ცენტი, გადაგიწვით მუსიკალური ცენტრი, ბუმერანგს ისრი ირყავ შუბში, ესაა ლუწი, ესაა კენტი, მომაქვს დენთი, ეს თუ მენ გენგი, ვარ ჯონი სინცი, ხარება ელფი, ხარ სოლა ზოლა გადავიგო გენგ ბენგი, ქართული სტუდენტი. ვარ ჯონი სინსიო ესე თქვა ხო? მე ვაზავ ცენტი. შიგნიდან რაღაც მეუბნება ღირებმა, მაგრამ ვიჭერ თავს ჩემი დილემა. შემეცი ყველა ძმას მე თუ ვერ დაამუღამეს ვიღა ვარ. ეს დედა მოტყნული სკოლა ისეთი ძველია რომ უკვე იშლება. ჩაიჯვი როცა ბაზრობ ფრებს არ მოგატყუოს ციფრებმა. მოსე მე მგონი ჩარჩი სიზონოზე ივა მოდის სლიმ შეიდის ხოძე. ციკ ციკ ივა დღეს cleaning out my closet. უყარ ხარ სანაპიროს ბოლოს. Back to back ბაზობ ქებს და მე გიშვებ დაბლა თითქოს სპირალზე. ბანძი MC ბანძი ვერსი ბანდი ვიტყაზე შენ მომეხვიგე. ამათ მოვწევ თითქოს ვიყო ვისკალ ფეთქებადი ვულკანი ტენერიფე წალურზე ყრუ ვარ მაგრამ მაინც ვიგებ რომ ზურგის უკან ბაზრობ ჩემზე ისხლე. ეს პირის გერები მოდი და ნუ გეტენები და შენი მიხეციეთ როგორც სიგარეტის ღერები ყველაფერი დამკერები გაჭაღარავე პენები და გიჟი ვარ შეგენეთი გავაკეხო და ლერები. თემები დანები გავაქანე და გარაკ რომ ფერები yeah boy თუ შენ გოვთი ხარ მე და გარახერქები და გარაგისცენი ცხენი ველები. ეს მეტი ყურადღება ვირს აფიქრებს რომ ის ლომია. მოსეს მოგების გარეშე პლუს ერთი სეზონია. შენ უბრალოდ არა ვიღარ თავი ვიღა გონია. ბიძე შემოვარდი და გეუფლება გონი yeah! ნუ მე თამაშები ვარ ვიობარ მანეს მაუწყებლობა ციტადელიდან. ისეთი შეშლილი ვარ ხანდახან მგონია გამოვაკლევ ბილი მილი კაცს. სტილია გოძილა ელეფანტმან ქარიბით მოვედი არ საიდან ხარ აპოლო 11-ის ჩინური ვერსია ნასა არ გიშვებ დედამისიდან. ისერებს გიზა ვერ გადაიტან ფილმამდე ეს თვითონ მეჭიროს გან. რა ვიცი რომ გქონდეთ პლეიერები მაინც ვერ არიან გადავჭამათ პაკმან. ანუ ვცდილობ რომ ვიბაუნსო, ვცდილობ რომ გავერთო, მაგრამ აშკარად აუდიტორიაც ვერ ბაუნსობს, ვერ ერთობა, იმიტომ რომ აი. რაღაცნაირად ორგანული არ არის ეს ყველაფერი და ცარიელი სიტყვების ბრახაბრუხია ჩემთვის რა, რაღაცა ისეთი ვერ დავიჭირე, რომ მაგრად გავერთო, გავიცინო, რავი, ჩემთვის ბეთლი რაღაცა იუმორისტული დადგმაც არის. ხო და მე მგონია, რომ მარილი აკლიათ და ძალიან დიდი დოზით, საერთოდ არ აქვთ მარილი. ერთმანეთს გადაგაბამ, გადე მზაში ტრიალებ ურაკან, ეს ამის კუდია, მე გიგებ ხაბარ, ცეცხლი გიკიდია და გადმიხაშარ ხან. ბეთლი იყიდება ვიღებ წილს, თქვენი ჰეპ პირში მე ვიცვი სტილს, განძე საშიში დეტროიტი ვერ არის, ამიტომ შევეცი მერვე მილს. ინდუსტრიაში ვტოვებ ნაწილს, მე ვცხოვრობ ფილმში, თქვენ უყურებთ ფილმს, ამიტომ არ მჯერა მე თქვენი ნარნარის. რავი რა, მეც არაფერს დავამატებ. რაღაცნაირი უფერული, არაფრის მომცემი რაუნდი იყო ჩემი აზრით. არაფერი პირადული ამ ხალხთან, უბრალოდ ეგეთი შთაბეჭდილება დამრჩა. ბოლო რაუნდისთვის მზად ვართ? მესამე რაუნდი! არტისტები, ჩემგან ხელმარჯვნივ! Let's go. Yeah. მოდი ვიბაუნსოთ ეხლა. აჰა, გთხოვთ რა, მაბაუნსეთ თან. Yeah. ნახე ბარს, underwheels რო ჩატეხავს, ვეღარ უძლებთ ამდენ rounds, masterpiece underground. ნახე ბარს, underwheels რო ჩატეხავს, ვეღარ უძლებთ ამდენ rounds, masterpiece underground. ყველაზე მკიდია მაიკლა თოვლი თუ მაიკ ტაისონი მოდის მაგ ხელი ლითონის მე ხედვა მაგ ხორის ეს სტილი ატომის და ფანჩი ატონის ვერავის ვერ ნახავთ აქ ჩვენი გორის მოუდი მაგ ხელში მოუდი თორის რა ერთის ახლა უკვე ორის მაგ დაბრუნდი კოლხური ტომიდან დამკვლელი მეგრელი მოვიდა. მე თმაზე მოვიდა ომიდან, Final Fantasy-ს მოვიტან, ორივე გავხიო მომედანა, ექსკალიბური გამომეტანა, მიზანი ტიტანის მქონდეს ზალა, მოვტოვით ციდან არ მომეცალა, თაწმინდის კინო ბეტონი ფარა ჩემი ვერსი მყარად, მოცემბიძე ვარ კინგ კონგი, ივოს ფლოუ როგორც ფრიმპონგი, მესამე რაუნდის წინ გონგი, მარტის დიდებული პინგ-პონგი, მე ჩავაწოდები მათ, კიდე ჩავაწოდებ. ჩვეულებრივი გიჟია ბიჭი, რეპი ჩაატარე. კიდე დააბრუნებ. თან თამაშობ თან ამათ ვანადგურებთ 1 2 3 4 გავახურეთ. ავტომატარებელების გადაბატარებარები ფლოუ თავზე გადავატენე გავტენე მე რამდენე გოუთ ვეღარ მეკარება ვირუსები iOS მოითან ეს რეპერები დროებითი Android ნუ გამithხოვ დაკავებული ვარ ამ დროით ავტე მორიგი რეპერი შენობაში ვარ ფლოი knockdown მოკრიბე რეპერი ივა Iron Michael Tyson boy. მე შევინახე ვენახი ვერავის რო ვერ ვენახე და გავახარე საფერავის ნაფერავი ვენახებად გაურკვევლობაში ვწურე ყველა ვითარება ნახე ოპონენტი მიწაში რო იფარება აგერ მოვედი და ნიკი რატო იმალება რატო აღარ უნდა მაიკლაზე მიკარება არა და წინაზე ამა კარუსელი კი გარება ვევასება ფარჯების და ფლოუების მიტანება. გავპიკეტავ წერეა მემსებზე მერე მოცელე ეს ჩემი საფარია და თუ მე ბეთლის უნახავი ვარ სერგი თუ სერხიო რამოს ატანია. SMS-ი რამდენი მოვიდა ლოდინა ტყირდა ყველა ჩვენი ფანია. არ უნდა და ბარს და დაფლად ბარსელონა დარის იმედად არია. Pick and goals მერე backstep ვარ ვემბენიამა ჰაი ვერ სტეპ თან გამაგ სამიანზე ვერ სელ მაგრამ ფარზე დავიგაზე მეც სლემ ჯერი რაისი with three highs ცეცხლის ხმალი როგორც მიქალს ბოლოს ჩავისუნთქავ მთის ჰაერს მერე ქვევით გადავხედავ ისრაელს. ეს მტანელი ბანდიტები ჩემს მოედანზე შემოჭრას დიდ დროს მოუნდებით. კევინ მაკალისტერი გიგებთ მახეებს გეთამაშება თოვლის გუნდებით. შეგისვით თამაშის წესებს მე უბრალოდ ლირიკის გადაქართულებით. თუ ქაში იწვის თქვენ ტვინებში მოგიღებთ ბოლოს სანამ გადახურდებით. საკმარისი არის დღევანდელი ბეთლისთვის. საკმარისები ხარ ჩვენი შეხურებისთვის. თავი გავტესტეთ არ ვწერეთ თქვენი გენგისთვის და ესე დაგმარხეთ თოვლი მაიკლა. Rest in peace. ძალიან კარგი იყო. აი, ძალიან კარგი იყო. თავისი fast flow, აი მოსემრეები ატარა პროსტო, აი ყოჩაღ. ყველაზე ერთ-ერთი ბეთლია, რომელიც მოსესი, რომელიც ძალიან მომეწონა, ანუ წინა ბეთლებზე მეტად ალბათ მოსესეს ბეთლი მომეწონა და წყვილში მგონია, რომ მოსე ივასთან უკეთესია, ვიდრე ვანისთან იყო. რაღაცა თუ ესე მგონია და თქვენ რას ფიქრობთ, რომელი წყვილი უფრო მოგწონთ? ხო, ცალსახად მოიგეს, ცალსახად ძალიან დიდი ანგარიშით მოიგეს. 3-0. ყველა კომპონენტში საერთოდ. და სეზონს აპირებენ, როგორც ვიცი და უბრალოდ არ ვიცი, ისევ B2B იქნება თუ ჩვეულებრივი სეზონი იქნება. B2B თუ იქნება, მგონია რომ ივას და მოსეს წყვილი ძალიან კარგია. და ძალიან კარგია და ცალსახად წამოიღებენ, როგორც იქნა, მე მოსე წამოიღებს სეზონს. ხო. ჟიურის შეფასებაც არის მე მგონი და მოусმინოთ. აბა ვნახოთ ჟიური რას ეტყვის. ძალიან ძალიან ინტელექტუალური ლაინები ქონდათ რა, ანუ ის კი არა რომ მოწინააღმდეგე მხარეს სულ ბილკსიტყვაობას და რაღაც ანუ მაგ სიტყვების ხარჯზე გადიოდნენ, ანუ იმენა ინტელექტუალური ლაინები ქონდათ, თან აწყობილი იყო ყველაფერი. ეხლა თავიდან რომ მოვუსმენ ამას, რა თქმა უნდა, ბევრ რაღაცას ისეც გავიგებ, რაც პირველ მოსმენაზე ვერ დავამუღამე, იმიტომ რომ ამ ესე სპეციფიკა არის ალბათ ეგ, რომ პირველ მოსმენაზე ყველაფერს ვერ ამუღამებ რა, რაც არ უნდა ყურადღებით უსმენთ, ეხლა ისეთი fast flow როა, ყველაფერს ფიზიკურად ვერ დაიჭერ. ხო და რაც დავიჭირე, აი ძალიან ძალიან მაგარი იყო და მერე რომ მოვუსმენ, კიდე თქვენც დამიკომენტარეთ რა გამომრჩა ისეთი, რაც არ უნდა გამომრჩენოდა. და მოწინააღმდეგე მხარის ლაინები კიდე პირველი ორი ბეთლი კი არა და პირველი ორი რაუნდი, საერთოდ ერთი დიაბეტზე იყო, მეორე ბანჯგვლებზე იყო და მესამე კიდე რავი, წივილი, კივილი იყო, ცარიელი. ნახოთ ეხლა. ეხლა რა ხდება? როგორც წინა ბეტლზე, ისე აქ. ჯერ მარცხნივ, მერე მარჯვნივ. ვაჩუქოთ ჩვენი სიყვარული ამ არტისტებს. არტისტები, ჩემგან ხელმარცხნივ! არტისტები, ჩემგან ხელმარჯვნივ! აუ რავი, მე რასაც ვუყურებდი, აუდიტორია ვერ ბაუნსობდა რა, მაიკლის და თოვლის ორი კაცი რო უკან ედგათ, ეგენი ბაუნსობდნენ მარტო და მეც ვერ ვიბაუნსე. კარგი, ყველამ ხო იცით რომ მეგრელი ვარ, თან ზარქუა. ივასთან მაქვს ესეთი კითხვა. პირველ რაუნდში აი ესე კამერაში შაიხედა და ყოველ შემთხვევაში მაიკლას და თოვლის არ ებაზრებოდა. ვის ებაზრებოდა არ ვიცი. მაგრამ თუ ვინმესთან გინდა წინ ერთი-ერთზე ბაზარი. ვიბაზროთ მაგას. ეს ერთი ამბავი. ის რომ სეზონი ხვალ მორჩება B2B სეზონი, ეს იმას არ ნიშნავს, რომ შემდეგ სეზონს არ დავიწყებთ. აქაც შეგიძლიათ თქვენ თქვენი საყვარელი არტისტები ბუსტოთ. Yes. შემდეგ ის სეზონი წამოიღებენ ხოსე. შემდეგ ის სეზონი წამოიღებენ ხოსე. და ბოლოს, ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რამ მინდა გითხრათ. ძალიან მიხარია ასე რომ ამხნევებთ არტისტებს და ძალიან გამიხარდება თუ მათ ტრეკებს, რომელსაც YouTube-ზე, Spotify-ზე და სხვადასხვა პლატფორმებზე ტვირთავენ, იმდენივე მოსმენა ექნება, რამდენი ნახვაც აქვს ხოლმე ბეტლებს. მოусმინეთ ამ არტისტებს. თუ ესე გიყვართ, თუ ესე მოგწონთ რას შვებიან აქ ამ რინგზე, მაშინ გადაყევით მათ თავიანთ მუსიკაში, მოусმინეთ რას აკეთებენ, როგორ იმედი რამე მნიშვნელობას არ ამბობენ, მოусმენთ აუცილებლად თუ რაიმე კარგს დადროფავენ. სულ ეს იყო მეგობრებო, საერთოდ ჯამში ბეთლი შედგა და მომეწონა მოსეს და ივას დუეტი ძალიან კარგი იყო და საინტერესო იყო. თქვენ კიდევ რა გინდათ რომ დავარეაქტო? Flow Flows პროექტი გინდათ, Rhymes and Roots-ის რომელიმე კონკრეტული ბეთლი გინდათ თუ, ანუ რა გინდათ მოკლედ რომ დავარეაქტო, დამიკომენტარეთ და მე ვეცდები რომ გადავიღო. ვეცდები რომ მაქსიმალურად გაგითვალისწინოთ. ხო, აქ არ შეიზღუდოთ თავი და მაინც და მაინც ბეთლი, ანუ არ დაწეროთ, შეგიძლიათ რომ რომელიმე ნებისმიერი სხვა პროექტი დააკომენტაროთ, მე თუ ჩავთვლი რომ კარგი იქნება და თქვენც შეგიძლიათ რომ დაუწეროთ გვერდზე რომ ეს ამიტო დაარეაქტე, რომ ესე და ესე. და ხო, მე ყველა კომენტარს ვკითხულობ, ყველა კომენტარს ვპასუხობ. და ვცდილობ რომ ნელ-ნელა ჩვენი კომიუნიტი გავზარდო. აუცილებლად გამომიწერეთ კიდე, იმიტომ რომ 3000 გამომწერზე უნდა ავიდეთ, დაალაიქეთ ვიდეო, კომენტარები გითხარით და დააკომენტარეთ. სულ ეს იყო მეგობრებო, მადლობას გიხდით ყურადღებისათვის, ნახვამდის და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. Bye!